გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. თინა ბოკუჩაომ თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა ფორმით დაშლის მცდელობა, რომელიც ყოველთვის ორკესტრირებული იყო, არის და იქნება ივანიშვილის მხრიდან, იყო, არის და იქნება წარუმატებელი. რა ვიცი, მე რომ ლატენტურ მიშისტებს ველაპარაკები, ყველა მეუბნება, მორჩა ნაციონალური მოძრაობა აღარ არის, დაიშალაო და იწყებენ ლატენტურად ტირილს. დიახ, ეტყობა იმდენად არსიამოვნებ თხაბეიშვილი, რომ ჩემი მიშისტები იტყუებენ თავს ნაციონალური მოძრაობის დაშლის თაობაზე. ადამე მატყუებენ, რათა მოუდუნდე და ჩემი ფხიზელი მზერა გლობალურ დათმობაზე გადავრთო და ამიერიდან ვილაპარაკო მხოლოდ უზბეკეთის ირიგაციასა და სახალხო განათლებაზე. მაგრამ არა, სანამ უკანასკნელი ნაცი ნამდვილად არ მოშორდება ჩვენს რეალობას, მე მასზე ვილაპარაკებ და ხელი ყოველთვის მაუზერის ბუდეზე მედება. თინა ბოკუჩავას კი მიკვირს, რას ნიშნავს დაშლის მცდელობის ორკესტრირება. ორკესტრირება რა გონია მაღალკისრიან თინა ბოკუჩავას. ეტყობა, ამჯერად სიტყვა ორკესტრირება სიტყვა დაანონსებაში შეეშალა. დიახ, დაშლის მცდელობა შეიძლება იყოს დაანონსებული და არა ორკესტრირებული, მაგრამ არც ესაა მთავარი. მაქვს მე საფუძვლიანი ეჭვი, ვიფიქრო, რომ ერთიანი ბანდიტური, ნუ გასრავთ, და ერთიანი ნაცური მოძრაობა ჯერჯერობით ფლობს იმ ძალას, რათა კიდევ ერთხელ გაერთიანდეს და გავეშებული ეშმაკებით მოიქნიოს კუდი, რათა თავის სანუკვარ ოცნებას, ქვეყნის დესტაბილიზაციას, ნგრევას, განადგურებას შეესადოს, რომ მიაღწიოს. ახლა რომ არიან ვითომ დაქსაქსულები და ერთმანეთს კვენენ, ორენენ და ლანძღავენ, განა ვინმე სეპარება ეჭვი, როდესაც დრო მოვა ისინი ისევ შეიკრიბებიან რომელიმე საიდუმლო ფანჩატურში და ზავს დადებენ, რათა გაერთიანდნენ და ისევ შეერკინონ რქებით მუხასა. ასე რომ მოდუნებამდე ძალიან შორია, მეგობრებო, და ამ დროს ნეტავი მართლა დადგეს ისეთი დრო, რომ ნაცობა დაიშალოს საბოლოოდ და უკან მოუხედავად. ეხლა წუწუნში არ ჩამითვალოთ, მაგრამ მართლა ერთგვარ დაღლას გრძნობ ამ ყოველდღიური დაძაბულობისგან. ყოველდღე ველოდები ახალ პროვოკაციას, ახალ ტყუილს, ახალ სისულელეს მათი მხრიდან და ამ სისულელეზე გვიხდება მე და ჩემნაირებს პასუხის გაცემა და გვიხდება იმიტომ, რომ პასუხი თუ არ გაეცი, იფიქრებენ, რომ მართლები არიან. და ამას იფიქრებენ მხოლოდ ტყუილის მთქმელები კი არა, იმ ტყუილებისა და სისულელის ყურმოჭრილი მსმენელებიც. ერთმა ჩვენიანმა მითხა, რომ ხედავ, რაც არ უნდა შეეპასუხო, მაინც მათი სექტანტები არ დაგიჯერებენო. ვიცი რომ არ დამიჯერებენ, მაგრამ იქნება და ერთმა მაინც დამიჯეროს და ელემენტარულად კითხვა დასვას. კითხვა დაუსვას ამ ყბედებს. Ну კითხვა მაგალითად ასეთ, თუ რატომ უნდა გამოუცხადონ იმპიჩმენტი პრემიერ-მინისტრს? რა ან რომელი კანონი დაარღვია ირაკლი ღარიბაშვილმა? ვინმე დაიჯერებს, რომ ირაკლი ღარიბაშვილი იმდენად უგუნური ადამიანია, რომ გერმანიაში თავის პირად საქმეებზე სახელმწიფოს ხარჯით წასულიყო, მაგრამ ნაცები დაიჯერებენ და დაიჯერებენ იმიტომ, რომ მათ დროს ეს პრაქტიკა იყო სრულიად ნორმალური. აბა სააკაშვილი და მისი ბანდა თავისი ხარჯით ხომ არ იგულავებდა მთელ მსოფლიოში? ეს ხომ მათ არ ეკადრებოდათ? ამიტომაც გონიათ, რომ ყველა მათი ყალიბითაა ჩამოსხმული და არ იქა იმპიჩმენტი გამოუცხადოს პრემიერ-მინისტრს და ამ ინიციატივის სათავეში ეს ორი ცრუპენტელა თაღლითობის მუხლით გასამართლებული ხაზარაძე და ჯაფარიძე დგანან. და თქვენ კი მეუბნებით, რომ ნაცმოძრაობა დაიშალაო. რა, ხაზარაძე და ჯაფარიძე ნაცმოძრაობა არა? რაც არ უნდა დაარქვან, ისინი ნაცები არიან და ნაცებად დარჩებიან მუდამ, სანამ. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.